ультრაბგერითი დიაგნოსტიკა გვაძლევს ძალიან მრავალ, ასე ვთქვათ, საშუალებას სხვადასხვა ორგანოთა სისტემების მიხედვით. იგივე მუცლისღრუს ორგანოების კვლევა, იგივე საშარდე სისტემა, გინეკოლოგიური კვლევა, სამიანო კვლევა, ფარისებრი, სარძევე ჯირკვლის, რბილი ქსოვილები, პლეურის ღრუ, აი ძალიან ფართო სპექტრს მოიცავს ультრაბგერითი დიაგნოსტიკა, ультრაბგერითი კვლევები, განსაკუთრებული ინფორმაციას იძლევა კეროვანი წარმონაქმნების დროს, იგივე სიმსივნური წარმონაქმნების დროს. მაქსიმალურად იძლევა საშუალებას იმის მივიტანოთ ეჭვი, თქვა თავთვისებიანია პროცესი თუ კეთილთვისებიანია და იმ შემთხვევაში, როდესაც ვიცით რომ პროცესი კეთილთვისებიანია, მოახდინოთ ამ პროცესზე პერიოდული დაკვირვება. ეს მოიცავს პრაქტიკულად ყველა ორგანოთა სისტემას, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ნებისმიერ ამ ორგანოში შესაძლოა იყოს იგივე პათოლოგიები, კეროვანი პათოლოგიები, რასაც თქვა შემდეგ შეგვიძლია დავაკვირდეთ. თუმცა ასევე იძლევა დიფუზური პათოლოგიების, როდესაც გარკვეულ ინფორმაციებს და საკმაოდ მაღალ ინფორმატიული კვლევა ультრაბგერითი დიაგნოსტიკა.